დილამშვიდობისა. ეს საქართველოს პირველი არხია, თქვენ უყურებთ გადაცემას პირადი ექიმი მარი მალაზონია შესტურ ენაზე თარგმანით. რასაკვირველია, ჩვენ ადამიანზე ვსაუბრობთ. ადამიანზე როგორც ყველაზე დიდ ფასეულობაზე და ყველაზე მნიშვნელოვან ღირებულებაზე ნებისმიერ საზოგადოებაში. ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რაც ყველაზე ძვირფასია. შესაბამისად, თუ ყველა ადამიანმა უნდა თქვას, რა არის მისთვის ძვირფასი, მე გადავწყვიტე დღეს მეც გითხრათ. რა თქმა უნდა, თქვენ წლების განმავლობაში ტელეეკრანზე მხედავთ და ჩვენ ეკრანის სხვადასხვა მხარეს ვართ, მაგრამ ვართ ერთი მთლიანი ოჯახი და იცით, რომ მე ყოველ დილით მოვდივარ თქვენს ოჯახში იმისთვის, რომ ადამიანზე ვისაუბროთ. ეს ხდება ყოველდღიურად, ეს ხდება წლების მანძილზე. თქვენ იცით, რომ მე ექიმი ვარ. თქვენ იცით, რომ მე კვების ექიმი ვარ, კლინიკური ნუტრიციის სპეციალისტი ვარ. შეიძლება ძალიან ბევრი რამ იცით ჩემის შესახებ, მაგრამ მე გეტყვით რა არის ჩემთვის მთავარი. რასაკვირველია, ყველაფერი რაც უკვე ვთქვი მნიშვნელოვანია. ყველაფერი რაც უკვე ვთქვი არის ჩემი სიცოცხლის და ცხოვრების განუყოფელი ნაწილი. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ მე დედა ვარ. და ამიტომ ყველაფერი ის, რაც ხდება სამყაროში, სწორედ დედის პრიზმაში არის განცდილი. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ მშობლები, ჩვენი შვილების მდგომარეობას, ჩვენი შვილების მომავალს, საზოგადოების მდგომარეობასა და მომავალს სწორედ ჩვენი განცდების ჭრილში აღვიქვამთ და გვიგროვდება სათქმელი. სათქმელი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოისმინოს საზოგადოებამ. დღევანდელი გადაცემა, რომელიც მიმდინარე კვირეულის ნაწილია, პრაქტიკულად ყველაზე მთავარს ამბობს იმას, რაც მშობლებს აწუხებთ და რაც უნდა გაიგოს მთელმა საზოგადოებამ. დღევანდელი ჩვენი გადაცემა მთლიანად ყველა სეგმენტით სწორედ ამ სათქმელის გასაზიარებლად არის მომზადებული, სათქმელისა, რომელიც ვფიქრობ, წლების მანძილზე გვიგროვდება ხოლმე მშობლებს, დედებს, მაგრამ დგება მომენტი, როდესაც ეს საჯაროდ უნდა გამოვიტანოთ. დღეს სწორედ ასეთი მომენტია, იმიტომ რომ ეს სათქმელი ეძღვნება 28 თებერვალს, განსაკუთრებულ თარიღს, რომელიც საბაბია იმისთვის, რომ იშვიათ დაავადებებზე ვისაუბროთ, მაგრამ სინამდვილეში ვისაუბროთ იმ რთულ გზაზე, რომელიც ქმნის არა მარტო ჩვენი შვილებისთვის თავგადასავალს, არამედ ჩვენთვის, ჩვენი ოჯახის წევრებისთვის განსაკუთრებულ თავგადასავალს, რომელის გზაზეც ჩვენ ბევრ წარმატებას, ბევრ წარუმატებლობას, ბევრ გამარჯვებას და მარცხს ხვდებით, მაგრამ თავარს არ ვკარგავთ გამარჯვების იმედს. და სწორედ აი ამ დამოკიდებულებით შემოვლენ ამ სტუდიაში ჩვენი სტუმრები. გადაცემის შესავალში მე უკვე გითხარით, რამდენად მნიშვნელოვანია მშობლის ხმა. და შევთანხმდით, რომ როდესაც მშობლები შევიკრიბებით, განსაკუთრებით მოვუსმენთ მათ, ვისაც საკმაოდ რთული გზა გამოიარეს იმისათვის, რომ შემდეგ საკუთარი ხმა როგორც საერთო ხმა მიეწვდინათ საზოგადოებისთვის. დღეს სწორედ ასეთი გადაცემა გვაქვს და ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები არიან ქალბატონი ანი ბოქოლიშვილი და ქალბატონი მარიამ ცინცაძე. დილამშვიდობისა ქალბატონებო. უნდა გავამხილო, რომ თითოეულ თქვენგანთან განსაკუთრებული ურთიერთობა მაკავშირებს. მარიამი პირველად არის ჩვენთან სტუდიაში, თუმცა მარიამი ჩვენმა მაყურებელმა ერთი კონკრეტული სიუჟეტით გაიცნო, ქრისტე შანავას მიერ მომზადებულ სიუჟეტში, ის როგორც დედა საოცარ გამოცდილებას უზიარებდა საზოგადოებას. თუმცა ქალბატონი ანი არის ჩვენი გადაცემის ხშირი სტუმარი და მასთან ერთად ძალიან დიდი გზა გამოვიარეთ. სხვადასხვა თემაზე იყო ანი ჩვენი სტუმარი, როგორც ექიმი, როგორც ქალი, რომელმაც თავის ცხოვრებაშიც უამრავ გამოწვევას საკუთარი სასიცოცხლო რესურსები დაუპირისპირა და ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა მისი როგორც დედის გამოცდილება და რაც მთავარია ის ხმა, რომელიც მან ამოიღო ჩვენს გადაცემაში და ხმა, რომელიც გააგონა ყველა სხვა მშობლის სახელითაც. ის იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც აი ამ თემებთან დაკავშირებით საუბრობდა ხმამაღლა. ამიტომ უნდა გკითხოთ, როდესაც პირველად რაღაც დიაგნოზს ვეჩეხებით და ვეჯახებით, ეს არ არის მარტივი, არც მიმღებლობის, არც
დიაგნოზთან თანაცხოვრების ეს სიტყვებია, ფრაზებია, რომელიც თითქოს განყენებულად ჟღერს. თუმცა შემდეგ არის გრძელი გზა და გზა, რომელიც გარკვეულ ეტაპთან მიგვიყვანს. Ani am მომენტისათვის, როდესაც საკმაოდ ბევრი წელი გავიდა. თქვენ თვლით, რომ ამ გზაზე წარმატებითი არეთ და გამარჯვებულად გრძნობთ როგორც დედა თავს? ძალიან საინტერესო კითხვა. იცით, როგორ არის, მე ვთვლი, რომ ეს ხვედრი, ასე ვთქვათ, რომელიც ხუთაწილად მე და ჩემს შვილს, რომლებსაც უნდა გაგვევლო ეს გზა, ვთვლი, რომ ძალიან სწორად გავიარეთ და ამაში უდიდესი როლი ჰქონდა ჩემს შვილს. ალბათ არის რაღაც ნიუანსები, რასაც რეტროსპექტულად მე აღვქვავთ უკვე, როგორც ვთქვათ, ამას უკეთ გავაკეთებდი. მით უმეტეს, რომ ეს ყველაფერი დაიწყო 15 წლის წინ. 15 წლის წინ არ იყო ის შესაძლებლობები, რაც არის დღეს, ვთქვათ, და შესაბამისად ის, რაც დღეს ცოტა სწრაფ ტემპში შეიძლება განვითარდეს და ის ქმედება, რომელიც შეიძლება მშობელმა განახორციელოს, უფრო სწრაფად, უფრო მეტი ინფორმაცია მოიპოვოს, უფრო მეტი რაღაც ცვლილებები შეიტანოს ამ დაავადების კუთხით, 15 წლის წინ ეს ცოტა ნაკლებად იყო შესაძლებელი. ძალიან ბევრი მოდით ვიტყვი, წვალება დამჭირდა იმისთვის, რომ ჯერ გარკვეულიყავი ამ ყველაფერში, მერე რაღაც სწორად წარმემართა, ბევრი შეცდომაც დავუშვით, რა თქმა უნდა, მაგრამ საბოლოოდ ვიტყვიერთ რაღაცას, რომ ძალიან შედეგიანი იყო ეს ყველაფერი და შევცვალეთ ბევრი ადამიანის ცხოვრება, ბევრი ადამიანის, ბევრი ბავშვის, ბევრი მშობლის. ეს რა თქმა უნდა, მხოლოდ მშობლების დამსახურება არ იყო, ეს იყო ექიმებთან ერთად კოლაბორაციული მოქმედების შედეგი პირდაპირი და ვთვლი, რომ მithქვავს კიდეც და შეიძლება გადაჭარბებული შეფასება, მაგრამ მithქვავს, რომ ჩემმა შვილმაც თქვა, იმიტომ დამემართა ეს, რომ ჩვენ წამალი გვეშოვა სხვა ბავშვებისთვის. ალბათ ღირდა ეს ყველაფერი, იმდენი ადამიანის ცხოვრება შეიცვალა დღესდღეობით, რომ ალბათ ღირდა ეს ყველაფერი ამათ. ასე რომ უკვე სხვანაირად ვუყურებთ, უკვე მივიღეთ, მოვიშინაურეთ თავის დროზე ეს დაავადება და ვთვლი, რომ ამ გზაზეც ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადავდგით. ასევე მაგალითი აღმოჩნდით ბევრი სხვა მსგავსი პრობლემის მქონე ადამიანისთვის, რომლებმაც ჩვენი დახმარებით თუ ჩვენი დახმარების გარეშე ასევე კიდევ უფრო მეტი ნაბიჯი გადადგეს და კიდევ უფრო მეტი ადამიანის სიცოცხლის ხარისხი გაუმჯობესეს. თუმცა ამ ყველაფერში არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც მე ვფიქრობ უნდა ივარაუდოს მაყურებელმა, თქვენ ამაზე საჯაროდ თქვით, ხმამაღლა თქვით და ეს არ არის მარტივი, როდესაც საკუთარი განსაცდელი, საკუთარი პრობლემა, სატკივარი, ეს ყველა სიტუაციას ეხება. ადამიანს საჯაროდ გამოაქვს ამას საკმაოდ დიდი ძალა ჭირდება და კიდევ უფრო მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ ყოველ ნათქვამ სიტყვას აქვს უზარმაზარი ძალა და გავლენა მსგავსი ბედის მქონე ადამიანებისათვის, იმიტომ რომ мотивация, წახალისება, გათამამება ყველა სჭირდება. ამიტომ, როდესაც მაგალითად მე ახლა მარიამს უნდა დავუსვა კითხვა, მე ზუსტად ვიცი, რომ მარიამის ურთიერთობა მედიცინასთან მართალია გარკვეულ ეტაპზე შეფერხდა. სწორედ ოჯახური ისტორიის და შვილთან დაკავშირებული ისტორიის გამო. მაგრამ კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ მარიამი დღეს როგორც არასდროს, მე უნდა გავამხილო კადრს მიღმა ჩვენი საუბარი, დღეს როგორც არასდროს მოქმედებს როგორც ექიმი. ისევე როგორც ეს გზა ანიმ გაიარა საკუთარი შვილის და ყველა სხვა ადამიანის წამლობისთვის, მკურნალობისთვის. რა მნიშვნელობა აქვს ასეთ დროს ხმამაღლა ნათქვამ სიტყვას მარიამ და რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც მსგავსი პრობლემების მქონე მშობლები ერთიანდებიან. მადლობა შეკითხვისთვის. იქიდან გამომდინარე, რომ 8 წელია უკვე რაც ამ ძალიან რთულ გზას შევეჭიდე, ახლა უკვე CDG სინდრომის და აუტიზმის ფონდის ბენეფიციარებთან ურთიერთობის ხელმძღვანელი ვარ და სრული პასუხისმგებლობით ვიღებ ამ ოჯახებზე პასუხისმგებლობას, რომ მათი ცხოვრება გავაუმჯობესოთ და
ჩვენი ასე რომ ვთქვათ, გადადგმული ნაბიჯები იყოს მათი გამოჯანმრთელების თუ გამოჯანსაღების წინაპირობა. კი. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზოგადად საუბარს, იმიტომ რომ მე მიწევს ამ მშობლებთან შეხება უშუალოდ. მათთან საუბარი ტელეფონზე, ისინი მიზიარებენ უამრავ ინფორმაციას. მე ამ ინფორმაციას უნდა ასე რომ ვთქვათ, გავიაზრო, ჩავინიშნო და ვეცადო მაქსიმალურად აღმოვუჩინო მათ მხარდაჭერა. და ეს საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ყოველი ახალი ისტორია მე მიღვიძებს იმ ტკივილს, რაც წლების წინ გავიარე, როცა კირას დიაგნოზს პირველად შევეჯახე. მახსოვს ისიც საკუთარ მაგალითზე შემიძლია ვთქვა, რამდენად მნიშვნელოვანი იყო, როცა მაშინ ვესაუბრებოდი მე მშობლებს, რომლებიც თვითონ იჩენდნენ ხშირ შემთხვევაში ინიციატივას, რომ დამხმარებოდნენ. ან ნათესავი გირჩევდა, რომ აი მის შულსაც აქვს რაღაც მსგავსი. იქნებ ვკითხო, იქნებ დაელაპარაკო. კი, ზუსტად ეს იყო. და მახსოვს, რომ რაღაც მომენტში ჩემო ოჯახის წევრებმა ამიკრძალეს მათთან საუბარი. იმიტომ რომ ბევრს არ შესწევს ამის უნარი, რომ მშვიდად, დაწყნარებული ტონით, აუხელვებლად გესაუბროს იმაზე, რომ თუნდაც შეიძლება შენმა შულმა ვერ გაიაროს, ან ვერ დაელაპარაკოს, ან კონდეს დაუმორჩილებელი ეპილეფსია. და მივხვდი, რომ ესეთი საუბრები ძალიან მაზიანებდა. ფაქტიურად მაცლიდა იმ ენერგიას, რომ მე ჩემ შულთან ყოფილიყავი, რა თქმა უნდა. ამიტომ ძალიან ვცდილობ, რომ ის სიტყვებიც კი მოვძებნო, რომ არ იყოს რაიმე ისეთი, რომ გულთან ახლოს მიიტანოს მშობელმა. ვცდილობ, რომ აი სიტყვები მაგალითად განვითარების ჩამორჩენა, ჩავანაცვლო შეფერხებით. ან აი რაღაც მსგავსი მოვახდინო, რომ მშობლებს არ ვადგინო გული. ვცდილობ. კი. ამ შემთხვევაში თქვენ როგორც მშობელთა ალიანსის წარმომადგენელი ისე საუბრობთ, იმ მშობლების სახელით, რომელთაც მსგავსი გაკვეთილები გაიარეს და სხვათა შორის ეს დანალექი, რომელიც თქვენ ახსენეთ. ჩვენ ზოგჯერ არ ვიცით რა უნდა გავაკეთოთ, ან როგორ გავაკეთოთ, მაგრამ გამოცდილება და უსიამოვნო გაკვეთილები ძალიან კარგად გვასწავლის რა არ უნდა გავაკეთოთ. თქვენ ახლა რაც მოყევით, ეს არის ზუსტად ის რა არ უნდა გავაკეთოთ და შესაბამისად რა სჭირდებათ მშობლებს, ეს სხვადასხვა პრიზმაში აღიქმება. ანი, როდესაც თქვენ გადიხართ ამ გზას და თქვენ ბრძანეთ, რამდენ ოჯახთან და მშობელთან გქონდათ გადაკვეთა, ყველაზე მეტად რა უჭირთ მშობლებს, როდესაც იშვიათ დაავადებებზე ვსაუბრობთ, ყველაზე მეტად რა სჭირდებათ საზოგადოებისგან მშობლებს და ეს საზოგადოება მარიცის. იცით როგორ არის, ყველაზე მეტად მაინც ჭირდება ალბათ ადამიანი, ვისთანაც მოხდება გაზიარება ამ პრობლემის. ჩემი დასკვნა ასეთია ყოველ შემთხვევაში. რატომ დავიწყე მეც ხმამაღლა საუბარი? ჩემი მიზანი ამ შემთხვევაში იყო ის, რომ მეტი ყურადღება მიქცეულიყო გარკვეულ პრობლემებზე, მაგალითად ელემენტარულად პედიატრები, ვინც გვისმენდნენ დროულად, მომხდარიყო გადამისამართება შესაბამის სპეციალისტთან, იმიტომ რომ ჩვენ გვქონდა შემთხვევები, როცა ართრიტიანი ბავშვები 1 წელი, 2 წელი დაუმთავრებლად დადიოდნენ პედიატრთან, რაღაც სქემებით ვთქვათ, მკურნალობდნენ და ხდებოდა მათი დაგვიანებული გადამისამართება რევმატოლოგთან. შესაბამისად დაგვიანებული დიაგნოსტიკა და რა თქმა უნდა, მე ადგილი ჰქონდა ვთქვათ, შეუქცევად ცვლილებებსაც კი. უკვე ჩამოყალიბებულს. ყველაზე რთული ალბათ არის ჯერ გაცნობიერება ამ ყველაფრის. გაცნობიერება მე ექიმს, პირველი, რა თქმა უნდა, საწინააღმდეგო რაღაც რეაქცია მქონდა ამ ყველაფერზე. დაავადება მახსოვდა გადასარევად. იუვენილური ართრიტი, რევმატოლოგია ისე მომწონდა, ძალიან კარგად ვსწავლობდი თავის დროზე და ფიქრობდი კიდეც რევმატოლოგობას და იუვენილური ართრიტი, რომელზეც ვიფიქრე, ზუსტად მახსოვს ეს, როგორ გავიფიქრე, რომ როგორ შეიძლება ეს ბავშვებში სად უნახავთ ართრიტი. ეს იყო ჩემი სტუდენტობის დროს 90-იან წლებში. ზუსტად ის დაავადება, რომელიც ძალიან კარგად მახსოვდა და მახსოვს რომ გვერდზე ეწერა ჩვენი შინაგანი მედიცინის სახელმძღვანელოში. დიახ. მიმღებლობა არის უმთავრესი, რომ ამ მიმღებლობაში ექიმებსაც კი გვიჭირს იშვიათ დაავადებებში ორიენტირება, არათუ არამედიკოს. პირველ რიგში უნდა მოხდეს ის, რომ სწორად აღიქვას მშობელმა რასთან აქვს საქმე. იმ სამწუხარო ინფორმაციის მოსმენა, იმეც მარიამს ვუსმენდი ახლა და ჩემი თავი გამახსენდა, საათობით დროს ვუთმობდი
მშობლებს არ მეზარებოდა ეს არასდროს. გრძნობდი რომ ჭირდებოდათ ამ ადამიანებს. ძალიან დამღლელია ნამდვილად ენერგიას გაჩლის, იმიტომ რომ ისმენ იმ დაავადების შესახებ, რომელიც შენ შვილს აქვს და მისი შვილი უფრო მძიმე მდგომარეობაშია. ისმენ რა შეიძლება შენ შვილს დაემართოს. ძალიან რთულია იქ შენარჩუნება ბალანსის, რომ მე უკვე ფიქრობდი, რომ როგორც დედა ასე არ უნდა ვუსმენდე, როგორც ექიმი. აი რაღაცა ესეთ ჯავშანს ვიცმევდი და გადავდიოდი მაგრეჟიმში. თუმცა ძალიან ბევრ ადამიანს დავეხმარეთ. მე უკვე წლების შემდეგ ხვდებოდით ხოლმე ერთმანეთს, არაერთი შეხვედრა გქონია და უთქვავთ, რა როგორ დამეხმარე, როგორ გამარკვიე. ეს არასდროს არ უნდა დაგვეზარო, ეს ვისაც გვაქვს ამის შესაძლებლობა, უნდა დავეხმაროთ, რომ მიიღოს მშობელმა. სანამ მე არ მივიღე ჩემი შვილის დაავადება და სანამ მე რაღაც იზოლირება მოვახდინა ჩემი თავის, სამსახური რუტინა, ყოველდღე დავდიოდი, ინტერესი ბევრი რაღაცის გამიქრა. მეგობრებთან გასართობად წასვლა რატომღაც მაგონა, სასწაულ დანაშაულს ჩავდიოდი და ყველა დრო მინდოდა ჩემი შვილისთვის დამეთმო. სანამ ეს ყველაფერი არ დაალაგდა და სანამ ეს ყველაფერი ეს დაავადება სანამ არ გახდა ჩემი ცხოვრების ჩვეულებრივი ნაწილი. ძალიან გამიჭირდა მეც. ამიტომ აუცილებელი ამაზე საუბარი, აუცილებელი ერთმანეთთან საუბარი, მშობლების, მედიკოსების, არამედიკოსების, შეკრებები, ბავშვებთან ერთად ჩვენ გვქონდა ასეთი წესი წლების განმავლობაში, ყოველ წელს ვიკრიბებოდით შვილებით. და ძალიან გახსნილად საუბრობდით ამ ბავშვებთანაც. ბავშვს უნდა გქონდეს, პაციენტს უნდა გქონდეს პირველ რიგში სწორი აღქმა ამ დაავადების და ეს როგორც რაღაც განსაკუთრებული პრობლემა არ უნდა მიიღოს. მან უნდა გაიაზროს ის გარკვეულ ასაკში, რომ ეს დაავადება ვიღაცას ემართება და ასე დაემართა მას. არაფერი ამაში არ არის რაღაც განსაკუთრებული. არ უნდა გავბრაზდეთ სამყაროზე ამის გამო. არ უნდა გავბოროტდეთ და უნდა ვიყოთ ორიენტირებული პირიქით. ჩემი აზრით ამ უნდა გაგვაკეთილშობილოს უფრო მეტად და ვთვლი რომ აი ეს კომუნიკაცია ერთმანეთთან ძალიან ბევრის მომცემია. ძალიან. ამიტომ მაგრამ მარიამს იმაში დავეთანხმები რომ ყველა სიტყვა ალბათ ძალიან შესარჩევია ამ საუბრებში. ნამდვილად, იმიტომ რომ შეიძლება იმ ერთმა სიტყვამ შეუცვალოს მშობელს აზროვნება არადადებითისკენ, არამედ უარყოფითისკენ. დააფრთხოს, შეაშინოს და ის განცდა და განწყობა, რომელზედაც თქვენ საუბრობთ, სრულად გაუქროს. და ამ დროს მშობელს ჰქონდეს ამ ბრძოლაში ძალა და ეს ძალა ეყოს იმ გრძელ გზაზე, რომელიც გასავლელია, ძალიან მნიშვნელოვანია. განსაკუთრებით, როდესაც მიმღებლობაზე საუბრობდა ანი. მარიამ, თქვენ იყავით სამედიცინო ინსტიტუტის სტუდენტი, ხომ ასე უნივერსიტეტის სტუდენტი, მომავალი ექიმი და თქვენ აღმოჩნდით თქვენთვის სრულიად უცნობი დიაგნოზის პირისპირ. და კიდევ უფრო ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ამ საკითხში არის ის, რომ ეს დიაგნოზი სადღაც წიგნში კი არ წერია, ან სადღაც კონფერენციაზე კი არ მოისმინეთ, ან სადღაც კი არ ხდება პაციენტთა ისტორიაში, არის თქვენს ოჯახში, თქვენ შვილს უკავშირდება. მიმღებლობა გქონდათ თქვენ ამასთან დაკავშირებით? სიმართლე გითხრათ, იმის მიუხედავად, რომ არც თუ წიგნში მქონდა წაკითხული საერთოდ საქართველოში არც იყო მსგავსი დიაგნოზით ბავშვი, როცა პირველად კირა დიაგნოზირდა და მსოფლიოშიც ძალიან ცოტა შემთხვევა იყო. ამის მიუხედავად მინდა გითხრათ, რომ რაღაცნაირად არ ვიცი, ეს ალბათ ხანდახან ვფიქრობ ხოლმე, რომ ეს ყველა დედას ესე მოუვათქო, მაგრამ მე ვნახულობ ისტორიებს, როცა ყველა დედას ესე არ მოსდის და შეიძლება იმდენად სასოწარკვეთილი იყოს ამ დროს მშობელი, რომ ვეღარ შეძლოს შვილთან ურთიერთობა. ხშირად არის შემთხვევები ხოლმე, რომ ტოვებენ მაგალითად ასეთ ბავშვებს, ან ბებიის მფარველობის ქვეშ გადადის უფრო მეტად და თავის ცხოვრებას მიყვებიან. ასეთ შემთხვევებიც არის სამწუხაროდ, მაგრამ ჩემ შემთხვევაში არ ვიცი, თანდათან მოხდა ყველაფერი, ყველაფრის სწავლა დავიწყე. მადლობა ღმერთს, რომ შემხვდა ისეთი ექიმი, რომელიც დღემდე ჩვენს გვერდით არის და მეიმედება და არ მეშინია, სიმართლე გითხრათ, კიდას გაძლიერდით თქვენ ამ ისტორიის შემდეგ? რა თქმა უნდა, კი. გავძლიერდი. დღევანდელი მარიამი უფრო ძლიერია? კი, დღევანდელი მარიამი სტუდენტი გოგონა, რომელიც ამ დღევანდელი მარიამი საერთოდ სხვა მარიამია.
კირას შემდეგ, ისე და ჩვილის შემდეგ მე მგონი ადამიანები ვიცვლებით და როცა დედიკობის ხანაირებებთან გაქვს შეხება, ალბათ საერთოდ რადიკალურად იცვლები და დღეს ვთვლი, რომ კარგი არის ის ყველაფერი, რაც ხდება, იმიტომ რომ შეიძლება და საერთოდ სხვა გზაზე ვყოფილიყავი რა და კირამ რაღაცნაირად ჩემი ცხოვრება გაალამაზა და გზა მისცა, რაც მე უნდა გამეკეთებინა, იმიტომ რომ რაღაც ბავშვობიდან მქონდა მიდრეკილება, სხვა ადამიანების დახმარების, გვერდში დგომის, ამიტომაც აირჩიეთ ეს პროფესია. შვილებს ბავშვების სიყვარულის და ეხლა რაღაც პროფესიად ვაქციეთ, ასე რომ. გოგოებო, ვიდრე დავასრულებთ ჩვენს ბლოგს, ძალიან მოკლედ მინდა რომ თქვათ. რა გვინდა ვუთხრათ ჩვენ ქალებმა, დედებს, რომელსაც შეიძლება იგივე გზა აქვს გასავლელი, ან გადაულახავად ჩვენებათ ეს გზა, მოკლედ ერთი წინადადებით და თუ შეიძლება რომ საზოგადოებასაც უთხრათ, საზოგადოება, რომელიც ხშირად ვერ ხედავს ასეთ დედებს, უყურებს, მაგრამ ვერ ხედავს, უსმენს, მაგრამ არ ესმის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დანაკლისი ჩვენი საზოგადოების, თუმცა გასათვალისწინებელი თუნდაც ჩვენ საუბარში. ყველა იმ ადამიანს, ვინც წააწყდა ამ პრობლემას, მე ვეტყოდი ასეთ რაღაცას, რომ აი უპრეცედენტო ტალღა ინოვაციების მიმდინარეობს მსოფლიოში. რას გულისხმობა? აი სიტყვაზე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელიც რა ვიცი, ჩემთვის ძალიან იმედის მომცემია, რომ 2025 წელს მაგალითად ხომ წამლის და სურსათის სააგენტომ დაამტკიცა 46 მედიკამენტი და აქედან უმრავლესობა არის იშვიათ დაავადების მედიკამენტი. ანუ ობოლ პრეპარატებზე სულ უფრო მეტი აქცენტი კეთდება. გახსოვთ ალბათ იყო პერიოდი, როდესაც ნაკლები ყურადღება ექცეოდა, თქვათ, ძვირი ფასის გამო და ასე შემდეგ, თუმცა დღესდღეობით იგივე გენური თერაპია, იგივე RNM დაფუძნებული თერაპია, ფერმენტჩანაცვლებით თერაპია, უიშვიათესი, ულტრა იშვიათი დაავადებების მიმართაც კი ყურადღება არის ძალიან გაზრდილი. ეს რატომ მინდა რომ გავაჭყერო? არ არსებობს უიმედო მდგომარეობა, არ არსებობს გამოუვალი მდგომარეობა. შესაძლოა საბოლოო შედეგი ვერ მიიღოს მშობელმა ის, როგორიც მას უნდა, მაგრამ გაუმჯობესება, გარკვეულწილად გაუმჯობესება, ანუ ყველა იმ რესურსის გამოყენება, რომლის საშუალებაც არსებობს. მე მგონია, რომ მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელია მყარი ესეთი სტაბილური მენტალური მდგომარეობით. ამიტომ არც ერთი წუთით, არც ერთი მშობელი არ უნდა წახდეს, არ უნდა დასევდიანდეს, უნდა მიიღოს ეს როგორც გამოწვევა და როგორც მარიამმა თქვა, მე სხვა მარიამი ვარო, ასე ვარ მეც. 15 წლის შემდეგ ვთვლი, რომ სხვა ადამიანი ვარ, ამ დაავადებამ შემცვალა და მასწავლა ყველაზე მთავარი, რომ საკუთარი თავის, საკუთარ შვილზე ზრუნვაში არ უნდა დაგავიწყდეს სხვა ადამიანები. ასე მგონია, რომ ყველა მშობელში არის ეს ჩადებული. თავის შვილზე ზრუნვაში იმდენი კარგი საქმის გაკეთება შეუძლია სხვა ადამიანებისთვის, რომ ერთგვარად ამით ჩვენ ვიკომპენსირებთ მშობლები, რომელთა შვილებსაც ერთადერთ შვილებს, ჩემ და მარიამის შემთხვევაში აქვთ ქრონიკული იშვიათი დაავადება და არ ვიცით ხვალ როგორ განვითარდება მოვლენები, ამით ვიკომპენსირებთ, ამით რომ ვეხმარებით სხვა ადამიანებს. ამიტომ ყველა მშობელმა თავის თავში უნდა იპოვოს ის შესაძლებლობა, რომელიც შეცვლის არა მარტო მისი შვილის ცხოვრებას, არამედ სხვის ცხოვრებასაც. ძალიან გაუმარტივებს ეს ამ ძალიან რთულ გზას, აი ეს მინდა ვთქვა. მარიამ, რას დაამატებთ და რა გვინდა რომ საზოგადოებამ გაიქოს? მოკლედ ვიტყვი, ეს არის ძალიან რთული გზა და არ მიყვარს ზოგადად რაღაცა უბრალოდ რაღაცების თქმა, ეს არის ურთულესი გზა, აუცილებლად ძალიან რთული გზა. ანუ სიყალბის გარეშე, სიყალბის გარეშე ვამბობთ. მშობლებო, ეს არის რთული გზა, მაგრამ ამ რთულ გზაში იმდენი სასიამოვნო მომენტებია, იმდენი გამარჯვებებია, იმდენი მიღწევებია და მართლა სულის საზრდოები არიან ეს ბავშვები. რომ თქვენ შეიძლება გაიაროთ თქვენი უაზრო ცხოვრება ისე, რომ ერთი ეპიზოდიც არ გქონდეთ იმ დიდი გამარჯვების, რასაც ჩვენ ამ ბავშვებთან ვაღწევთ ხოლმე. ასე რომ ფარხმალი არ დაყაროთ და როგორც საჩუქრებს, მართლა ღვთისგან საჩუქრებს, ისე მიუდექით ამ ბავშვებს და იქნებით ძალიან ბედნიერები დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა ქალბატონებო. დიახ. და ეს ვიცი რომ თქვენს გაგახარებთ ეს ინფორმაცია და მინდა რომ ესეც გაჟღერდეს, იმიტომ რომ იცოდნენ მშობლებმა რომ შესაძლებლობები არის უსაზღვრო.
7 თებერვალს გახდა 1 წელი, რომ ჩემი შვილი არის უწამლო რემისიაში. ასე რომ ამის იმედი ალბათ დაახლოებით 5 წლის წინ, 10 წლის წინ არ მოხდებოდა. თქვენ ახლა უპასუხეთ ჩემს პირველ კითხვას, ხარ თუ არა გამარჯვების განცდით მოსული მშობელი, ნამდვილად ეს ასეა. რომ მეც მალე ასე გელოდებით, მარიამ, ნამდვილად ასე გელოდებით. მე მხოლოდ დროებით გემშვიდობებით, მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები ბრძანდებოდნენ ქალბატონი ანი ბოქულიშვილი და ქალბატონი მარიამ ცინცაძე. მე არ გემშვიდობებით, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას. ვაგრძელებთ საუბარს იმაზე, რაც ყველაზე კარგად იცის მშობელმა. იმაზე, რაც ძალიან კარგად დაინახა საკუთარი და შვილის მაგარეთზე. იმაზე, რაც სხვა მშობლებისთვის შეიძლება იყოს ძალიან მნიშვნელოვანი мотиваცია და გამამხნევებელი და ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი საზოგადოებისთვის, რომელსაც ნამდვილად ევალება იშვიათი დაავადების მქონე ადამიანთა და მათი ოჯახების მხარდაჭერა. რატომ? თუნდაც იმიტომ, რაზედაც ყოველ დღეს საუბრობთ მიმდინარე კვირის განმავლობაში. ცალ-ცალკე თითქოს ცოტა ეს დაავადებები, მაგრამ ჩვენ შევთანხმდით, რომ მიმდინარე წლის მთავარი სათქმელი არის უფრო მეტი, ვიდრე წარმოგიდგენია. რას გულისხმობენ ამაში? რომ ჯამურად იშვიათი დაავადებები ქმნის 300 მილიონზე მეტ შემთხვევას და ჯამში ეს არც თუ ისე ცოტა, საკმაოდ დიდი რიცხვია და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მშობლის აზრის გათვალისწინება, არა უბრალოდ მოსმენა. მე დღევანდელი ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრებს წარმოგიდგენთ ქალბატონი ჟანა ჩოხელი და ქალბატონი თათა ცინცაძე. დილამშვიდობისა. დილამშვიდობა. მიხარია თქვენი სტუმრობა, მით უფრო რომ თათა პირველად არის პირდაპირ ეთერში ჩვენს გადაცემაში და ჟანა ჩვენი გადაცემის სტუმარი პირველად არ არის. მიუხედავად ამისა, ჩვენ ერთნაირად გვექნება სათქმელი და გასაზიარებელი საზოგადოებისათვის და უნდა დავსვა კითხვა, რომელიც შეიძლება უხერხულად ჟღერდეს და უჩვეულოდაც, მაგრამ მე მიმაჩნია, რომ დღევანდელი ჩვენი ფორმატისთვის ყველაზე შესაბამისია. რატომ უნდა ისაუბრონ დღეს მშობლებმა იშვიათი დაავადებების კონტექსტში? რატომ უნდა ისაუბრონ სწორედ მშობლებმა და რატომ უნდა მიიტანონ საზოგადოებამდე თავისი და სხვა მშობლების ხმა, როდესაც ვლაპარაკობთ იშვიათ გენეტიკურ დაავადებებზე? მოგესალმებით ქალბატონო მარი, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან გვახარებს, რომ წელსაც ჩვენი მეგობარი ხართ იშვიათ დაავადებების დღის. უკვე ხანდაზმული მეგობრები ვართ ჟანა. კი და რატომ უნდა ისაუბროს მშობელმა? ამ კითხვაზე რომ გავცეთ პასუხი. როდესაც მე პირადად გავიგე ჩემი შვილის დიაგნოზი და ვიყავი ძალიან დაბნეული და არ ვიცოდი რა უნდა გამეკეთებინა, ერთადერთი რაც შემეძლო, ეს იყო მესაუბრა და მივხვდი რომ სახლში თუ დავჯდები და არაფერზე არ ვისაუბრებ, არავის არ მოუყვები რა გვაწუხებს, რა დაავადება აქვს, ვერავით ვერ შემამჩნევს, ვერც წამალი ექნება, ვერც მკურნალობა, ვერც მხარდაჭერა. ანუ არავის არ იცოდინება რას განვიცი. ანუ იმისათვის რომ ხალხისგან მხარდაჭერა მიიღოს, საზოგადოებისგან იქნება, ოჯახისგან იქნება, უნდა ჩვენ ვისაუბროთ ჩვენს სხვადასხვა იშვიათ დაავადებებზე. და ის სწორედ ეს იყო, ეს ნაბიჯი იყო გადამწყვეტი ჩემს ცხოვრებაში, როცა ის გავიაზრე და მივხვდი, რომ უნდა მოუყვე ამ ყველაფერზე, მოვიძიო სხვა მშობლები, რომლებიც იგივე დაავადებასთან ერთად ცხოვრობენ და შემდგომ უკვე ერთმანეთთან გაზიარებით ამ ინფორმაციის, ამ განცდების ძალიან დამეხმარა, რომ დამდგარიყავი ფეხზე და გამიაზრებინა, რომ იცი ჩემ შვილს კი არ ჭირდება მშობელი, რომელიც მუდმივად განიცდის და განცდაშია, რომ ეს დაავადება აქვს მის შვილს. არამედ ძლიერი მშობელი ჭირდება, რომელიც მოიძებს ინფორმაციას, რომელიც მოიძებს ფარმაცევტულ კომპანიას, რომელიც წამოს შექმნის მისი შვილისთვის, მოიძიებს გაანათლებს ექიმს, იმიტომ რომ იშვიათ დაავადება არ არის ისეთი დაავადება, რომელიც ხშირად გვხვდება, ხომ ესეა? ამის გამო არის რომ ცოტა ძალიან გაფანტულია, ფრაგმენტულია, პაციენტებიც ასევე მსოფლიოში არიან გაფანტული და ექიმებს არ აქვს საშუალება, რომ ესა თუ ის იშვიათი დაავადება ძირფესვიანად შეისწავლონ. და ყველა ექიმს ვერ ექნება პრაქტიკა ასეთი იშვიათ დაავადებებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შეიძლება გრძელი გზა გაიარო და
ნაკლებად შეხვდეს ასეთი შემთხვევა. აბსოლუტურად გეთანხმებით და მე ვფიქრობ, რომ პაციენტები უნდა ვიყოთ ექიმების პარტნიორები, მხარდამჭერები. არ არის ის თქვა სირცხვილი, რომ ექიმი აღიაროს, რომ მე იცი ეს დაავადება არ შემოხვედრია და მოდი ერთად ვისწავლოთ და ერთად ავიდგათ ფეხი ამ დაავადებასთან მიმართებაში. მე უფრო მამშვიდებს ისეთი ექიმი, რომელიც მეტყვის, რომ იცი არ მსმენი ამ დაავადებას და მოდი ვიკითხავ, სხვა ექიმსაც ვკითხავ, ვიდრე ექიმი, რომელიც მეტყვის, რომ ანუ მე ვიცი ეს დაავადება და მოდი სხვას არ ვკითხავ. მირჩევნია, რომ ექიმმა იკითხოს, მოიძიოს ინფორმაცია, ერთად მოვიძიოთ ინფორმაცია. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ასე ვმუშაობთ ჩემი შვილის ექიმთან. მე მეუბნება, რომ მოდი იცი, რაღაც პასუხისმგებლობა შენც აიღე შენ შვილის დაავადებასთან დაკავშირებით. აი, მაგალითად, წამლის დანიშვნაზე ხო? 50%-ს მე გადავწყვეტა, 50%-ი შენც გადაწყვეტე, აბა თანახმახარ ეს წამალი რომ იყოთ. აი, ეს არის პარტნიორული ურთიერთობა, მე ვფიქრობ და ასეც უნდა იყოს იშვიათი დაავადებების შემთხვევაში. და ეს არის ერთ-ერთი გზა იმისთვის, რომ შვილების ჯანმრთელობა ხვალ უკეთესი იყოს, ვიდრე არის დღეს. რა თქმა უნდა, კი, ჩვენც უნდა აუცილებლად ვიყოთ ჩართულები მაქსიმალურად დაავადების მართვაში, აუცილებლად უნდა ვეცადოთ ყოველ შემთხვევაში, რომ მოვიძიოთ ჩვენი მხრიდან ინფორმაცია, რაც შეგვიძლია და გავუზიაროთ ექიმებს და აი ესეთი პარტნიორული ურთიერთობა უნდა შედგეს და მოვიყოთ არა პაციენტები, არამედ მათი მხარდამჭერე, ექიმების მხარდამჭერე. ასეთ დროს გაერთიანება მშობლების თუნდაც იმ ორგანიზაციის სახით, რასაც თქვენ უდგახართ სათავეში, არის თუ არა ის წინაპირობა, რომ უფრო მეტად იყოს შეკრული ასეთი ინფორმაცია და ადვილად გაზიარებული მშობლისთვისაც და მეტ პერსონალისთვისაც. ანუ ეს მაგალითი ახლა რატომ მოვიყვანე ექიმის და პაციენტის პარტნიორობასთან დაკავშირებით. ზუსტად დეკემბერში გვქონდა ჩვენ საქართველოს იშვიათი დაავადებების ალიანსის წევრების შეხვედრა. სადაც ალიანსის წევრებმა გააჟღერეს, რომ რომელიღაცა ექიმი არ დავასახელებ, უთხრა პაციენტს, რომ იცი მე ეს დაავადება არ ვიცი და უნდა მოვიძიო ეს ინფორმაცია და უნდა შევისწავლო. და პაციენტი იყო ძალიან გაბრაზებული, რომ როგორ თუ არ იცოდა მან ეს დაავადება და მე ვუთხარი, რომ ძალიან კარგი ექიმი ყოფილა. უკვე გამოცდილება ქონდა. ძალიან კარგი ექიმი ყოფილა თუ ასე გითხრა. იმიტომ რომ ეს არის სწორი. რომ მე თქვა, რომ იცი მე ეს ვიცი და არ ცოდნა და ხომ ეს ხო უფრო უარესია. მე ვთქვი, რომ არ დატოვა ექიმი იყავი მასთან, იმიტომ რომ მას აქვს სწავლის სურვილი. და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ იშვიათ დაავადებებში არ არსებობს ექიმი, რომელსაც ექნება ზუსტად ზედმიწევნით ინფორმაცია. ნუ ეს არ ეხება ისეთ დაავადებებს, რომლებიც უფრო ხშირად გვხვდება, მაგალითად ცისტური ფიბროზი, კუნთოვანი დისტროფია, ან სპინალური კუნთოვანი. იშვიათი დაავადებებიდან, მაგრამ მეტად გავრცელებული. დიახ, რა თქმა უნდა, უფრო მეტად რა გვხვდება და უფრო დიაგნოზირებულები, რომლებიც არის, მაგალითად, რომლებიც არის, თქვათ, ახალშობილთა სკრინინგში შეყვანილი, მათ რა თქმა უნდა, უფრო მეტი ინფორმაცია, მაგრამ ხო არის ისეთ დაავადებები, რომლებიც 5-10 პაციენტია 15 თუნდაც გამორიცხულია რომ ექიმს გეთანხმებით თქვენ რამდენად მნიშვნელოვანია ნებისმიერ პროფესიაში და ნებისმიერ სიტუაციაში ადამიანი რომელიც შეიმეცნებს ანუ მზად არის იმისთვის რომ ახალი სამარჯვები შეიძინოს სხვა ადამიანების დასახმარებლად ეს ჩვენს პროფესიაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მაგრამ მშობლის როლიდან გამომდინარე გაერთიანება არა მარტო შენს თავზე და შენს განცდებზე შენს შვილზე ზრუნვა და ეს უპირველესია და არავინ უნდა გვიწყინოს ჩვენ დედებს რომ ეს ჩვენ ინსტინქტურად გვაქვს ჩვენი შვილების მიმართ განსაკუთრებული მზრუნველობა აქ მუშაობს კოლექტიური პასუხისმგებლობაც და კოლექტიური მზრუნველობაც, როდესაც მშობლები ერთიანდებით იმისთვის, რომ მარტო თქვენ შვილზე კი არ იზრუნოთ, სხვების შვილებზეც ზრუნავთ და სხვა მშობლებისთვისაც ხდებით, მაგალითად, თუ არის კიდევ რაღაც, რაც მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოებამ ამ გაერთიანებაში დაინახოს. თათა დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ დღეს ვარ თქვენი სტუმარი. მე ჩემს ისტორიას ძალიან მოკლედ მოვყვებით 15 წლის წინ ჩემს შვილს დაუდასტურდა იშვიათი დაავადება, ეს არის გლიკოზილირების თანდაყოლილი დარღვევა, CDG სინდრომი, PMM2 გენის მუტაცია. მაგ პერიოდში საქართველოში, კი რომ სოფლიოში 200 ბავშვი იყო დიაგნოზირებული და საქართველოში მე ვიყავი პირველი. და რას მინდა რომ ხაზი გაუსვა მე ძალიან რთული გზა გავიარე სანამ დღეს რო აქ ვარ და ესე ვსაუბრობ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი სიძნელეები იყო ამ დაავადებას საერთოდ არაფერი არ ვიცოდი საერთოდ და დავიწყე ძიება ძალიან რთული პერიოდები იყო წავედი საზღვარგარეთაც გავიცანი ამ დაავადების ექიმი პროფესორი მის პირველად აღმოაჩინა და მას მერე გავხდი ამ დაავადების წარმომადგენელი საქართველოში და რას მინდა რომ ხაზი გაუსვა დღეს უკვე 15 წლის მერე მივახციე იმას რომ მე ვარ CDG სინდრომის და აუტიზმის ფონდის დამფუძნებელი და აქ არიან
გაერთიანებული ჩემთან ერთად ისეთი მშობლები, რომლებმაც ზუსტად იციან რა უნდა გაუკეთოთ და რითი უნდა დავეხმაროთ ამ მშობლებს. ერთ-ერთი გადაცემის პირველ ბლოკში იყო ქალბატონი მარიამ ყავს მხედველობაში. და ზუსტად ესეთი გაერთიანება მშობლების აძლევს ძალას სხვა მშობლებს, რომ ის რთული გზა, რაც ჩვენ მარტო გავიარეთ, ის უკვე იციან ამ მშობლებმა, რომ არსებობენ ესეთი ადამიანები, რომელსაც შეუძლია რომ მიმართონ. ნებისმიერ დროს ეს იქნება ნებისმიერი ტიპის მხარდაჭერა იქიმთან დაკავშირება იქნება, ვთქვათ, გარკვეული ტიპის თერაპიების დაფინანსება იქნება, თუ რაც იქნება. მთავარი ის არის, რაზეც მუშაობთ ჩვენ მუდმივად, როგორც ალიანსის მხრიდან, ასევე ჩვენი ფონდის მხრიდან ცნობიერების ამაღლება სხვადასხვა იშვიათ დაავადებებზე. ეს არის აი ყველაზე მნიშვნელოვანი, სადაც კი მიგვიწვდება ხმა, ყველგან ვსაუბრობთ ამ თემაზე, რომ მეტმა ადამიანმა, როგორც ჩვეულებრივმა ადამიანებმა, ასევე ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებმა გაიგონ მეტი და მეტი იშვიათ დაავადებებზე. თათა, თქვენ ახლა პრაქტიკულად თქვით, ახსენით, რატომ ვუბრუნდები ამ თემას ჯიუტად. მიუხედავად იმისა, რომ ამ არხთან 30 წლიანი თანამშრომლობა გვაქვს. ბოლო 17 წლის მანძილზე ყოველდღე ეთერშია ეს გადაცემა. ჯიუტად, ყოველწლიურად, ან წელიწადში რამდენჯერმე ამ თემას უბრუნდებით. იმიტომ რომ პირველად გავიგეთ? არა. იმიტომ რომ საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა პირველად გაიგო? არა. მაგრამ ერთიც რომ დაგვრჩეს ისეთი, ვინც არ იცის, ვინც ვერ გაიაზრა ჯერ კიდევ რა დგას ამ პრობლემის მიღმა. გარდა ამისა, უბრალოდ გაგონება ერთია და შესმენა სულ სხვაა. როდესაც ჩვენ არა ვუყურებთ მხოლოდ პრობლემებს, არამედ მართლა ვხედავთ ამ პრობლემებს, ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს რა სჭირდება ამ ადამიანებს საზოგადოების მხრიდან. ამიტომ უნდა გკითხოთ, გოგოებო, მიმღებლობა რთული იყო თქვენთვის? თქვენ დადეგით ფაქტის წინაშე. მიმღებლობა არის თუ არა ის რთული ფაზა, რომელიც დედამ მშობელმა უნდა გადალახოს და ამ დროს საზოგადოება რაში შეიძლება დაგეხმაროთ? მე დავიწყებ, იმიტომ რომ თათას გადავაბა მე თათას ისტორიას. მოკლედ მე ჩვენ რომ გავიგეთ დაჩის დიაგნოზის შესახებ, უკვე იმდენად შვება იყო ეს, რომ ანუ უფრო მეტად დადებითი ემოციები მოიტანა. ანუ ხანგრძლივი ძიება იყო დიაგნოზი. სამთვიანი იყო, თუმცა სიმპტომები იმდენად მძიმე ჰქონდა, დღეში 100 გულყრით გამოხატული, რომ ანუ ჩვენთვის ეს იყო შვება, ვიფიქრეთ, რომ აი დიაგნოზი გვაქვს და ახლა უკვე გვეცოდინება რითი ვუმკურნალოთ, მაგრამ შემდგომ მოყვა იმედგაცრუება ამას, რომ ანუ ექიმმა არ ვიცი ეს საერთოდ არ არის აღწერილი ეს შემთხვევა და ვერ გეტყვი რა წამალი ერგება, რა მომავალში როგორი განვითარდება და ცოტა იმედგაცრუებულები ვიყავით. მაგრამ მაინც დიაგნოზმა მოგცა ის, რომ აი არ მქონია მე პირადად ის მომენტი, რომ რა სიტყვის ხალხი და პირველივე დღიდანვე დავიწყეთ ჩვენ ის, რომ ეპილეფსია ქონდა ხომ, ჯერ ეპილეფსია გავაჟღერეთ, რომ აი ეპილეფსია აქვს და შემდგომ უკვე რომ აი ამ დიაგნოზით გამოწვეული ეპილეფსია აქვს და ამაში დამეხმარა ზუსტად იმ პერიოდში გავიდა თათას და ნატალის ისტორია თქვენს არხზე, ხომ? პირველ არხზე იყო სხვათა ან მე გავიაზრე, რომ როგორი ძლიერი მშობლები არსებობენ თურმე და მე არ მაქვს უფლება, რომ ანუ 14 წელი თუ 12 წლის წინ დაესაო დიაგნოზია და მაშინ ხო არაფერი არ არსებობდა, ხო არც ინფორმაცია არსებობდა, არც ამდენი ექიმი არსებობდა, არც საზოგადოება ესეთი გაზრდილი არ იყო ამ კუთხით, ხო? ანუ ვიფიქრე, რომ აი როგორი ძლიერია ეს თათა და მე არ ვიცნობდი მაშინ. და მე არ მაქვს უფლება დღეს რომ ესეც სუსტი ვიყო და პირიქით ეს დამეხმარა ძალიან გავძლიერებული ვიყავი. ანუ ისტორიის გაზიარებას წარმოვიდგინოთ რამხელა თუნდაც მხოლოდ ჩემთვის ერთი ადამიანისთვის რამხელა ძალა იყო და ფეხზე დამაყენა. ოღონდ მართლა ვიცახი, თათაც არც მაქვს მოყალილი ეს ისტორია. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ხო ძალიან ხშირად გვიჭირს ხოლმე გამოვუხდეთ საკუთარ თავს, რომ სუსტები ვართ, არა და მეორე მხრივ გვაქვს სწრაფვა იმ ადამიანებისკენ, ვინც ძლიერია. ქალებს ეს განსაკუთრებით გვაქვს გამოხატული, იმიტომ რომ ძლიერი მფარველობა შეიძლება დავინახოთ იმ ურთიერთობაში, რომელიც ჩვენთვის საყვარელ ადამიანთან გვაკავშირებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს მაშინ, როდესაც შვილის ბედით ვართ შეწუხებულები და როდესაც ხედავთ, რომ ისიც დედიკოა, მასაც ბევრი პრობლემა აქვს, მაგრამ როგორი ღონიერია, როგორი მამაცია. გებით ერთმანეთის გვერდით. ამას აქვს უზარმაზარი მნიშვნელობა და ეს ცვლის მერე თუ არა თქვენ ცხოვრებას. თათა, როდესაც თქვენ პირველად აღმოჩნდით უიშვიათესი პრობლემის წინაშე. როდესაც თქვენ პირველს მოგიწია ძალიან ბევრი ნაბიჯის გადადგმა და ისეთი გზის გაყვალვა, რომელიც აღმოჩნდა შესაძლოა შვება
ყველა მსგავსი დანარჩენი შემთხვევისთვის, რომელიც თქვენ შემდეგ დადასტურდა ან დადასტურდება. აი ამ დროს მშობლებთან ურთიერთობაში იგივე მსგავსი პრობლემების ან სრულიად განსხვავებული, მაგრამ იშვიათი პრობლემების მქონე ბავშვების და ოჯახების შემთხვევაში რას ცვლის ეს თქვენს აზროვნებაში, თქვენს დამოკიდებულებაში? ერთია, როდესაც მაგალითად ჟანა ხედავს თათა როგორი ღონიერია, მაგრამ ეს თავად თათას თუ აძლიერებს, თავად თათას თუ აღონიერებს. ძალიან გამიხარდა ჟანა რაც მითხარი, მართლა არასდროს არ ეს მხოლოდ ჩვენს გადაცემაში ხდება ხოლმე. და მართლა ძალიან გამიხარდა. ზუსტად ეს არის, რომ როგორც ჟანა გაძლიერდა, ვთქვათ, ჩემი ისტორია რომ მოისმინა, მეც მაძლიერებს და мотиваციას მაძლევს ესეთი მშობელი, როცა გეუბნება, რომ შენ რო გნახე მოვისმინე შენი ისტორია, მაგალითის ძალა ზუსტად ეს არის და ზუსტად აი ესეთი მშობლები, მე როცა პირველი ვიყავი, დღეს უკვე CDG სინდრომით 10 ბავშვი არის დიაგნოზირებული და იმ მშობლებისთვის ზუსტად ვიცი, რომ ვარ ძალიან დიდი ძალა. და ისინი ჩემთვის არიან დიდი ძალა და რაღაცა ერთიანად ეს მშობლები ვართ, მეგობრობთ უკვე და ასევე ზუსტად ალიანსის ჩვენი მშობლებიც რაღაცა ერთიანად ერთმანეთს ვაძლიერებთ. ეს არის რაღაცა გადამდები. მარტო შენ ვერ გაძლიერდები. გონია რომ იმისთვის мотиваცია ხარ, შენ ის არის შენთვის мотиваცია. ეს ერთობლივი რაღაცა მუშაობა არის, ქვეცნობიერი ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ძნელი არის, როდესაც მარტო ხარ. მე ყოველთვის ვეძებდი ესეთ მშობლებს. მარტო როცა ვიყავი, არავინ არ მყავდა და ეხლანდელი გადმოსახედით ვფიქრობ, რომ ესეთი მშობლები მე რომ მყოლოდა გვერდზე, ალბათ ძალიან ბედნიერი ვიქნებოდი მაშინ. და ბევრი რამ გაგიადულდებოდა. ძალიან ბევრი რაღაცა გამიადვილდებოდა, რაც აი ეს რთული ეტაპებით გავიარე. ქალბატონებო, ვიდრე დავასრულებ ჩვენ საუბარს, ასე ვთხოვე მე პირველ ბლოკშიც იმ ორ არაჩვეულებრივ ქალბატონს, ვინც როგორც მშობელი, როგორც დედა ცდილობდა საზოგადოებისთვის თვალისახელას. იგივე მინდა გთხოვოთ თქვენ, რა შეიძლება ახლა ამ გამოცდილების ფონზე, ამ გამოცდილების გადასახედიდან უთხრათ მშობლებს და უთხრათ იმ დედებს, რომლებიც მსგავს მდგომარეობაში არიან, ან რომელთაც ეს გზა აქვთ გასავლელი და ამავე დროს რა უნდა გაიგონოს თქვენი ნათქვამიდან საზოგადოება. მე ვეტყოდი მშობლებს, რომ ისინი არ არიან მარტო. და ჩვენი სახით მათ ყავთ ადამიანები, რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერ დროს მოგმართონ და ჩვენ ყველაფერში, რაც კი ჩვენ გამოცდილება გვაქვს, ყველაფერში დავეხმარებით და უნდა ახსოვდეთ, რომ არასდროს არ არიან მარტო. ძალიან ბევრი ვართ ჩვენ. და ალბათ ასეთი მაგალითით მნიშვნელოვანია, რომ გაითვალისწინოთ, რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. აუცილებლად ბრძოლას აუცილებლად აქვს ყოველთვის აზრი. დიახ. მე ვეტყოდი, რომ რაც კი არსებობს იშვიათ დაავადებებთან დაკავშირებული მსოფლიოში კვლევები, წამლთან დაკავშირებული, თქვა წამლის შექმნა, ყველაფერი ინიცირებულია მშობლების მიერ. ან მშობელი თუ არ იქნება ძლიერი, არ იქნება ინიციატივიანი, არც ერთი ფარმაცევტული კომპანია, არც ერთი ექიმთა ჯგუფი არ დაინტერესდება მის დაავადების შესწავლით, მისი შვილის დაავადების შესწავლით. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი როლია და აუცილებლად უნდა გაიაზროს მშობელმა მისი როლი რამდენად მნიშვნელოვანია მისი შვილის დაავადების მართვაში. შეიძლება ჩემს შვილს თქვა ჩემი აქტიურობით არც არაფერი სარგებელი არ გქონდეს, მაგრამ მე ძალიან ჯერა რომ აუცილებლად სხვა ბავშვებს, რომლებიც შემდგომ დაიბადებიან, ან უკვე დაბადებულები და პატარები არიან, ვიდრე ჩემი შვილია, აუცილებლად რაღაც სარგებელი ექნება. თუნდაც ის რომ სტიგმისგან თავისუფალი იქნებიან, რომ აი ეს დაავადება SCN2-ია, რომელიც ჩემს შვილს აქვს ხომ, ეპილეფსიას იწვევს, მაგრამ ეს არ უნდა იყოს სტიგმის პროვოცირებელი. მე ვფიქრობ, რომ მე ვერ ვგრძნობ ყოველ შემთხვევაში. მე იმდენად თავისუფალი ვარ ამ დიაგნოზისგან გამომდინარე, რომ მე ჩემ თავთან მიმართებაში ვერ ვგრძნობ. თუმცა არიან მშობლები, რომლებისთვისაც ეს დიდი სტიგმა არის და უფრო მეტად ისეთი მშობლები, რომლის დაავადებებიც თქვათ ვიზუალურად არ ჩანს და ისეთი დაავადებები, რომლებიც ეშინიათ invisible ან უჩინარი დაავადებები, რომლებიც არის ეშინიათ ამაზე საუბრის, რომ აი არ მოხდეს სტიგმატიზება და გარიყვა იმ საზოგადოების ჯგუფიდან, რომელსაც ეკუთვნიან. ძალიან დიდი ზუსტად აქვე დავამატებდი, რომ ძალიან ზუსტად ამისთვის არის საჭირო, რომ ბევრი ვისაუბროთ, ცნობიერება უფრო და უფრო ავამაღლოთ, რომ ამ ადამიანებს უფრო გაუმარტივდეთ თავიანთ დიაგნოზებზე საუბარი, რომ ეს არ არის სირცხვილი. მე ვფიქრობ, რომ პირიქით, ბევრად ძლიერი დედა ხარ, როცა საუბრობ, რა თქმა უნდა ეს ეტაპები ჭირდება ამას და
ალბათ ოჯახის მხარდაჭერაც მნიშვნელოვანია ამ დროს. არ მარტო შენ ხომ არ ხარ ოჯახში, ხომ მშობელი და მამაც არის, ბებიაც არის, მათ ეს არის უკვე სოციუმის და ზოგადად საზოგადოების მისამართით ნათქვამი და მე ერთგვარად გავაგრძელებ ახლა ქალბატონების აზრს, ვიტყვი რომ სწორედ ასე ვიქცევით, ჯიუტად ვიმეორებთ იმას, რაც წლების მანძილზე თითქოს კარგად დავიზუთხეთ და დავიმახსოვრეთ. არადა იშვიათი დაავადებების დღე ყოველ თებერვალთან ერთად მოდის და მიუხედავად იმისა 28-იანია თუ 29-იანი თებერვალი, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. სიმართლე გითხრათ, არც თებერვალს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა, ეს არის უბრალოდ საბაბი იმისთვის, რომ ამ თემაზე ვისაუბროთ. მიზეზი კი არის მთავარი. არაფერია იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე არის ადამიანის სიცოცხლე. არაფერია იმაზე მნიშვნელოვანი, ვიდრე ჩვენი შვილების სიცოცხლეა, ამიტომ ჩვენი შვილებისთვის ჩვენ გვმართებს გაძლიერება და ჩვენი შვილებისთვის, მათი ინტერესებისთვის მეცადინეობა, დასწავლა, ერთმანეთის გამოცდილების გაზიარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხოლო საზოგადოებას რა გვმართებს, რა გვჭირდება, რა უნდა გავაკეთოთ? მხოლოდ და მხოლოდ მხარდაჭერა და ძალიან სერიოზული გააზრება იმისა, რომ ჩვენც გვაქვს ჩვენი როლი, რომ ეს განყენებული პროცესი არ არის. ეს პროცესი ჩვენი ცოცხალი ორგანიზმის ნაწილია და ჩვენი მხარდაჭერა ამ ორგანიზმის საერთო ჯანმრთელობას განაპირობებს. მადლობა ქალბატონებო დღევანდელი სტუმრობისთვის. დავამატებთ ქალბატონო, მაგრამ თქვენ დასაწყისში ახსენეთ მეტი ვიდრე წარმოგიდგენია არის სლოგანი და ეს ნიშნავს, რომ საზოგადოებას შეუძლია იმაზე მეტი გააკეთოს, ვიდრე მათ წარმოგიდგენ. ეს სლოგანი შეგვიძლია ნებისმიერ რამეს მოვარგოთ და ამ შემთხვევაში შეგვიძლია ასეც გამოვიყენოთ, რომ შეიძლება შენ მეზობელი იყოს იშვიათი დაავადების მქონე, შენი შვილის კლასელი. შენ ამ შეგიძლია უფრო მეტი გააკეთო, ვიდრე შენ წარმოგიდგენია. ნამდვილად. გეთანხმებით ქალბატონებო და ძალიან კარგია რომ შეგვიძლია ერთი და იგივე სიტყვები განსხვავებული შინაარსით და დატვირთვით გამოვიყენოთ და ყოველ შემთხვევაში ძალიან კარგი დატვირთვის და სამაგალითოდ საზოგადოებისათვის. მაყურებელს შევახსენებ დღევანდელი ჩვენი გადაცემის მეორე ბლოკის სტუმრები ბრძანდებოდნენ არაჩვეულებრივი ქალბატონები ჟანა ჩოხელი და თათა ცინცაძე. მე დღეს ამით გემშვიდობებით, თქვენ ალბათ შენიშნეთ მიმდინარე კვირაში მე ბევრჯერ დავარღვიე ტრადიცია და ჩვენი გადაცემის განუყოფელი ნაწილი, კონცეფციის ნაწილი, კვებით შუქნიშანი არ შემოგთავაზეთ, მაგრამ მე ვფიქრობ, გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და წონადი არგუმენტია ის სიტყვები, რომელიც მშობლებმა თქვეს. დიახ, ჩვენ სიცოცხლისთვის საუბრობთ, ჩვენი შვილების სიცოცხლისთვის, იმ სიცოცხლისთვის, რომელზედაც ყველას ერთნაირად გვმართებს ზრუნვა. ამ სიტყვებით დაგემშვიდობებით, ჯანმრთელობას და დღეგრძელობას გისურვებთ.